ეხლა ვიღაცა დებილი გამოხდება და წეღან ვიდეო რო ჩავწერე მოსავლები 6778 დოლარი გააკეთა, აგერ არის პრუფი. 2026 წლის 03 14. მეტყვის რომ არ დაუჯეროთო აფერისტიაო. ასევე ისიც ვაჩვენე რომ მოსწავლემ 16 წლის მოსწავლემ, რომელმაც ჩემი უფასო YouTube-ით მარტო 920 დოლარი გააკეთა. ამას დაწერენ რომ არ დაუჯეროთო. აი, მასეც რა უნდა ელაპარაკო პროსტა. აზრი არა აქვს მას დების პასუხის გაცემას. ხისთავიანი ხისთავიანია, თვალწინაც აქვს, იმასაც რო ვერ იჯებ ადამიანი, მე მგონი ყველაფერი სახეზე დანათქვამია რა. აი ამდენ შედეგს ეხლა აქ რასაც უყურებთ, ხო? რამდენია? შეგიძლიათ თქვენც შემოხვიდეთ Discord-ზე თქვენით ნახოთ, ხო? აეროპორტია, მაგიტო ისმის ბექგრაუნდზე ხვები. აი როგორ უნდა დავაფეიკო ამდენი სხვადასხვანაირი სკრინი? აი როგორ? თან მით უმეტეს ჩემსაც ხო არ ვაჩვენებ ხოლმე, აგერ არის ეს ჩემი ძველი. 2026 წლის 15 იანვარს რომელიც მთავრდება. მაგრამ აი სხვა მოსწავლების ვაჩვენებ, სულ სხვადასხვა მოსწავლების ვაჩვენებ, ხო? ჩემსაც ხო არ ვაჩვენებ. რა არის აქ დაუჯერებელი? მიდი და თუ გვინდა რა ვიცი. აგერ YouTube-ზე გადადი, ის სტუდენტების ინტერვიუებში შედი და მათი ლაპარაკი მოისმინე. თუ ეგეც არ გინდა და გეზარება, შემოდი Discord სერვერზე და რა ვიცი, მოსწავლეებს დახედე, ჩატში იკითხე რამე. უბრალოდ დებილი ხარ.